ყველაზე მნიშვნელოვანი ზმნა ფრანგულ ენაში, être, რომელიც ნიშნავს ყოფნას. ეთრი გამოიყენება თუ გვინდა გამოვხატოთ ჩვენი ადგილმდებარეობა თუ სად ვიმყოფებით. მაგალითად, მე ვარ სახლში. Je suis à la maison. თუ გინდა ვთქვათ ჩვენი პროფესია. მაგალითად, je suis docteur. მე ვარ ექიმი. თუ გინდა ვთქვათ თუ რა ეროვნების ვართ. მაგალითად, je suis géorgien. მე ვარ ქართველი. როცა გვინდა ვთქვათ ადამიანის დახასიათება, თუ როგორია ის. მაგალითად, elle est intelligente. ის ჭკვიანია. როცა გვინდა ვთქვათ ადამიანის სიტუაციაში ყოფნა, რაღაც სიტუაციაში ყოფნა. მაგალითად, je suis libre. მე ვარ თავისუფალი. ყველა ამ კონტექსტში აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ზმნა ეთრი და ახლანდელ დროში ეთრი იუღლება შემდეგნაირად. Je suis მე ვარ. Tu es შენ ხარ. Il est ის არის მამრობითი სქესი. Elle est ის არის მდედრობითი სქესი. Nous sommes ჩვენ ვართ. Vous êtes თქვენ ხართ. Ils sont ისინი არიან ბიჭები. Elles sont ისინი არიან გოგონები.